მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტარო სარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო. ასე თემაზე, ჯეინ ოსტინის ტარო ეს არის მთელი ცხოვრება. ახალგაზრდების სიყვარულზე, რომანტიკულ ურთიერთობაზე. Და სხვათაშორის რამდენიმე სახის ტიპის ახალგაზრდა აქ მოყვანილი, როგორც მამაკაცები, ასევე ქალბატონები. Ესე იგი, საუბრობთ ჩვენ სიყვარულზე, ურთიერთობაზე, ღალატზე, ერთგულებაზე. Ვნახოთ, თქვენი ურთიერთობა რომელს მიეკუთვნება, ერთგულებას თუ ღალატს. Ვნახოთ, როგორ ხედავთ ჯეინ ოსტინის ტარო. პირველი არკანი, პირველი შეკითხვა, როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობაში? Როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობაში? Ვნახოთ. ეხლა ამ ეტაპზე ნაჩხუბრები ხართ, ეტყობა ხო? აი, ათიანის ყვავები ამოვიდა. Და აგრეთვე აი ეს ადამიანი კამათის კარტია. Რო შეკამათდებიან ახალგაზრდები აი ესე. Ვნახოთ ეხლა ცალცალკე აღებული. ეს რა პიროვნება და ეს თქვენ რა პიროვნება ხართ? Ვნახოთ. ქალბატონი. Ქალბატონი რა პიროვნება? Ქალბატონი ამ ეტაპზე ნერვიულობს. Თქვენ ძალიან ღელავთ, ძალიან ნერვიულობთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Არ გინდა დაგარგოთ ეს ადამიანი. Თავ ძალიან გულნატკენი ხართ, ძალიან განერვიულებული ხართ. Პირდაპირ ამბობთ, რომ როგორ მაკატრა, როგორ გააკეთა ეს, რატომ მოიქცა ასე და ასე შემდეგ. Ვნახოთ ახლა ამ დროს ეს რას ფიქრობს, ეს პიროვნება. Რას ფიქრობს? ეს ადამიანი გასულია, პატარა გზა ჩანს. Მაგრამ ეს არ არის ხანგრძლივი გზა, ეს არ არის ხანგრძლივი, ასე ვთქვათ, გასვლა. მისი ფიქრები, რა თქმა უნდა, თქვენს ირგვლივ ტრიალებს, ათიანის მონეტები ჩანს. ეს არის რა იცით, ეს არის ურთიერთობის, მას ახსენდება ეს ურთიერთობა, ეს საუბარი, თქვენ ერთად, ყველაფერი ახსენდება, ათიანის მონეტები, ესეთი ძვირფასი არკანია. აბა თქვენ თუ გახსენდებათ აი ესეთი კარგი რამეები ამ პიროვნებაზე. კი, რა თქმა უნდა, სამიანის თასები, თქვენც გახსენდებათ მასზე კარგი რამეები და თქვენ რომ ერთმანეთზე გახსენდებათ ესეთი კარგი რამეები, ეს უკვე კარგია. ესე იგი, თქვენ რაღაცნაირად თითქოს გაკლიათ ის პიროვნება, ხო? აქედან გამომდინარე, ესე იგი, კარგია, რომ აი თქვენ ცოტახანს დაშორდით. ეს დაშორება რომ არ ყოფილიყო, თქვენ ვერც მიხვდებოდით ერთმანეთისთვის რამდენად ძვირფასები ხართ, ხო ესეა? კი, ასეა. თქვენ უკვე გენატრებათ, თქვენც გენატრებათ და მასაც ენატრებით. აბა ვნახოთ ერთი მისი ნაბიჯები. მისი ნაბიჯები, ერთი სული აქვს. ერთი სული აქვს, როდის შეხვდებათ. და შეხვედრა ჩანს კიდევაც, ორიანის თასები. აბა ვნახოთ თქვენ როგორ ხართ აი ამ შეხვედრასთან დაკავშირებით. ათიანის თასები. თქვენ უფრო მეტი გინდათ. თქვენ ამ შეხვედრიდან, ამ შეხვედრას შეიძლება მოაყოლოთ რა იცით, მთელი ბედნიერება და მთელი მოთხოვნები. ოჯახის შექმნა, ერთად ყოფნა და ასე შემდეგ. ეს პიროვნება თქვენთვის ბედია, იცით? ბედია, ჩემო კარგო, ბედია. მეორე ნახევრის, აი როგორც მეორე ნახევარი, ისეთი ბედია თქვენთვის. ვნახოთ აბა თუ არის ვინმე ჩართული ახლა აქ, ვინმე უარყოფითად მოშორნე ადამიანები, იმიტომ რომ აქ თავიდან რომ ამოვიდა კამათი და ჩხუბი, ეს არ მომეწონა. ეტყობა თქვენი ურთიერთობით ვიღაცა არის დაკავებული, აი ესე ვიღაცა შორიდან გიყურებთ და შურიან ენერგიას აგზავნის. ნახოთ, რბიანის კვერთხები. არის ალბათობა, რომ იყოს აქ ვიღაც შურიანი მოშორნე ადამიანი. ამიტომაც ცოტა ილაპარაკეთ თქვენს ბედნიერებაზე, ჩემო კარგებო, ცოტა. ეს ბედნიერება ისეთი რაღაცაა, უნდა მიიღოთ როგორც ღვთის მადლი, ღვთის საჩუქარი და არ უნდა გააბაზროთ ასე ყველასთან, მეგობრებში, ძმაკაცებში, დაქალებში, სამეზობლოში და ასე შემდეგ. შეგიძლიათ მხოლოდ ოჯახის წევრებთან აი ესე შინაურულად ისაუბროთ. ერთი ძალიან მაინტერესებს, აი თქვენთვის, ქალბატონისთვის, ხო? რას მოგიტანთ ეს თქვენი პარტნიორი, რას მოგიტანთ, რამდენად გაგაბედნიერებთ, ნახოთ აბა, თქვენი პარტნიორი რამდენად გაგაბედნიერებთ. ათიანის კვერთხები ჩანს.
ათიანის კვერთხები ეს არის ისეთი სიტუაცია, რომ აი მართლა ჩანს დიდი ბედნიერება და მიზნის მიღწევა, ნახეთ. Mentaluri კმაყოფილება ჩანს აქ. Didi bedinereba, sulieri bedinereba. Dacă vă nahoti, isiți ase ga bedinereba, isiți ase bedinera tixnob, staust, când romis gărdit iknebit, apa șem hedot, ratk maunda, nahet, tuzi squert hebi. Scoate și oris minda getratro, misi survili upro didia, ertat opnisa. Vidret kven, tkven ubralo trar, zici, tkinda tro ais urtier topal, da, canonot ragazzo ga oficial urotasi șemnek magram. Am adamias culi tundi, hartke smit, ragaze ca oficialul ebis gareșeț. Aiese, misi survilia, rond kventani, o să ai pierd apir duhs, rogoți ai hleș, ceai dani duhs, ho, ai se duhs, am pierd o nebași, e scrznobebi. Tkven smimart, scrznobebi. Apoi, nahoder, te gazap hulis bolomte, rasizav se spiro nebaro gormoic ceva, gazap hulis bolomte. Gazaphulis bolomde, როგორ ვხედავთ ჩვენ ამ პიროვნებას ნახოთ. Gazaphulis bolomde, აქ ამოვიდა ცხრიანის კვერთხები და თან მზე. Გადასარევი ამბებია, გადასარევი. Მზე არის ბედნიერება და ცხრიანის კვერთხები კი ცოტა უკან დახევა. Თქვენ რაღაცომღაც უკანიხევთ, არ ვიცი რატომ. Შეიძლება სხვა რამეს აპირებთ ჯერ, აბა ნახოთ, რას აპირებთ. Კი, რაღაცა სხვა რამეს აპირებთ. Მაგრამ აქ ჩანს თვითონ ეს პიროვნება კვერთხების მეფე, რომელიც ვერ იცდის, როგორც მაგიური ადამიანი, როგორც მაგი. Აი ისეთ ენერგიას გიგზავნით, გიგზავნით, გიგზავნით და სულ ფიქრობს თქვენზე. ხუთიანის თასები ჩანს. Აქ არის რაღაცა კითხვები სხვადასხვა. Bevri, bevri, კითხვები, მაგრამ თქვენი რჩეული რო ეს ადამიანია, ეს ფაქტია. Და თქვენ ელოდებით მისგან სერიოზულ ნაბიჯებს. Კი ბატონო, ეს ადამიანი არის მზად უკვე. Მაგრამ თქვენ არ იცით, ვერ გსნობთ ამას. Ხო, ვერ გსნობთ. Აი ნახეთ, თქვენ ჩანხართ ერთად შუა დღის საათებში, თქვენ ორივე ხვდებით ერთმანეთს. Da, ჩანს აქ თქვენი სეირნობა. Მე ახლა აქ მინდა აი ეს 78 კარის დასტაც მოვიშველიო, რა კარები გაიხსნება თქვენ ცხოვრებაში ამ პიროვნებასთან ერთად. Ნახოთ. Რა კარები გაიხსნება ამ პიროვნებასთან ერთად თქვენ ცხოვრებაში. Ნახოთ. Când am urcit le boli ca atunci când soarele se dă mieni, răgari unde găișnăs, găxnile au găgari, găxnile au găgari, cu ala naierat. Da, am urcit le boli ca atunci dar abici, mi-a urabit ca atunci da cerile. Ești am avut de metrometri argani, ho, pirovne baronerit sotarios, tcuni partneri sotarios, iti traris, tcuni savit temperamentiani araris, anu upro. Melancolicia, gesmit. Melancolii, ragața, upro, depresia, upro picriani, sevdiani, ragața eseti. Esa da mie ni tangeba halfma. Esa da mie ni tangeba grznove pizza mi acție, urat heba. Rato, rato tangeaut. Nahot. Nahit akchans tasebis tuzi, tasebis tuzi esar didi grznobebi, didi grznobebis apetkeba, didi sihvaruli, romelits ari garda uvali. Agar gaazviadot ekhla es ambavi, imito ro moshorni adamianebi, rats upro gaazviadebt moshorni adamianebi da tsqalkhesha dinebebi upro gaaktivordebian. Anda ari laparakot saertot ra ai am tkvens bedinierebaze. Ari laparakot. Da, მე მაინტერესებს ახლა ერთი შევეკითხოთ. Შევეკითხოთ ესეთი რაღაცა. Თქვენი ბედნიერების პერსპექტივა, თუ აი როგორ ხედავს, როგორ ჩანს ეს ბედნიერება, თქვენი ბედნიერება. Თქვენი ბედნიერება ამ ეტაპზე
თქვენი ბედნიერება ამ ეტაპზე არის სტაგნაციური. Ჯერ ამ ეტაპზე არაფერი არ ჩანს. Მარტო აი თქვენ თქვენთვის იწვით ამ გრძნობებში. Ის და თქვენ ცალ-ცალკე. Ძალიან კარგი, მუხტი კარგად გაძლიერდეს და კარგად იგრძენით უერთმანეთობა. Ექვსიანის მონეტები, ღვთის მადლი ჩანს აქ. Ღვთის მადლი, ღვთის შეწევნა. Იცით რა მინდა გითხრათ, იგივე არკანები ამოდის უკვე ამ 78 კარის დასტაში. Ავჩეხი კარგად და მაინც იგივეს მეუბნება, იგივეს მკარნახობს, რომ ეს პიროვნება არის გაჩერებული, ეს პიროვნება არის მოლოდინის რეჟიმში, ეს პიროვნება საკუთარ თავს ვერ პატიობს, რაღაცა გაწყენინათ, რაღაცა თქვა, რაღაცა სიტყვა და უნდა რომ ბოდიში მოიხადოს. Აი ესე, მისი ნაბიჯი, რომელიც ეს ადამიანი ემზადება, რომ თქვენკენ გადმოდგას ნაბიჯი და ბოდიში მოგიხადოთ. Ასე რომ მოემზადეთ, შემოკარგო, არ მიუჯახუნოთ კარები ცხვირწინ, იმიტომ რომ ადამიანი მოდის თქვენკენ. Ოდიშის მოსახდელად ტუზის თასები ჩანს, აქ დიდი გამარჯვება, დიდი ემოციური, აი როგორ ვითხრათ, ემოციური გამარჯვება და ემოციური კმაყოფილება თქვენი. Ხომ გინდოდათ, რომ ეს ადამიანი მოსულიყო და ბოდიში მოეხადა და მოდის რა გინდათ? Ხო და აი ნახეთ, ჩანხართ აი ესეთნაირად. Კიდე რომელი გაჩვენოთ? Ხო, აი თქვენ ერთად. Თქვენ ერთად შუა დღის საათებში, ნუ დღის საათებში. დღის საათებში თქვენი შეხვედრა. Აი ჩემოკარგებო. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მომისმინეთ. Ასე იგი ჩვენ ვისაუბრეთ მის ნაბიჯებზე, რომელიც მიმართულია ბოდიშის, მობოდიშებისკენ. Აი ესე. Მისი ნაბიჯები ბოდიშებით. Აი ესე ერქმევა ამ ვიდეოს. Გამოხატეთ თქვენი შაბეშილება, თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ. Თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. 599-577-343, ეს არის ჩემი ტელეფონის ნომერი. 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Აი ესე. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ მომწეროთ და იქვე გავშალოთ ტარო თქვენთვის. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. Так, ты же цевна конотец. Мама вас же хоть там.